ფსიქოლოგიური არასწორი განწყობები ვიქმნის იმუნური სისტემის დასუსტებას. მაგრამ ჩვენ ყველანი ვართ ამ ზურგჩანთის მატარებელი. იმის, რაც წინაპრებისგან გადმოგვეცა. როგორ მოიპოვა სახელმწიფო დაფინანსება ჰომეოპათიურმა მკურნალობამ? რომ ჩვენ შვეიცარიაში გვაქვს პირდაპირი დემოკრატია. ჰომეოპათისთვის მთავარი არის ადამიანი და არა დიაგნოზი. მივესალმები დღეს ჩვენ მსმენელს. დღევანდელი გადაცემის თემა არის ჰომეოპათია, კლასიკური ჰომეოპათია და ჩვენ სტუმრად გვყავს შვეიცარიის წამყვანი ჰომეოპათი 30 წლიანი გამოცდილებით მარტინ პერენი. დიდი სურვილი აქვს ქართველებს გაუზიაროს თავისი გამოცდილება, ჩვენ პაციენტებს, ჩვენ მსმენელებს და კლინიკა ჰარმონიაში გვექნება შემდგომშიც საშუალება რომ გავაკეთოთ ონლაინ კონსულტაციები და ჩვენ ექიმებთან ერთობლივად მოხდეს ამა თუ იმ პრობლემის მართვა. შევუდგეთ ახლა ჩვენ იმ ასე ვთქვათ მთავარ თემებს, რაც ალბათ ვფიქრობ ჩვენ მოსახლეობას ძალიან დაინტერესებს. დღეს ბევრს ეშლება ჰომეოპათია ფიტოთერაპიასთან. ჩვენ მოსახლეობას განვმარტოთ თუ რითი განსხვავდება ჰომეოპათია ფიტოთერაპიისგან. მე ვარ მარტინ პერენი შვეიცარიიდან. ჩემი სამედიცინო განათლება დაიწყო მიუნხენში. ამის შემდეგ დავბრუნდი შვეიცარიაში. ჰომეოპათიის ინსტიტუტში გავაგრძელე სწავლა, სადაც მქონდა იმის ფუფუნება, მესწავლა ჰომეოპათიის უდიდეს პროფესორთან და ასევე მემუშავა და ყოფილიყავი მისი პირადი ასისტენტი. მოგესალმებით. მოხარული ვარ, რომ ვარ საქართველოში და მაქვს საშუალება გავუზიარო ჩემი გამოცდილება ქართველ ჰომეოპათებს. თითქმის 17 წელია ვატარებ ლექციებს ჰომეოპათიაზე საქართველოში. მოკლედ მინდა გაგიზიაროთ, თუ როგორი მიდგომაა ჰომეოპათიისადმი შვეიცარიაში. ეს ჩვენთან საყოველთაოდ აღიარებული სამედიცინო მიმართულებაა. არის სახელმწიფო დაზღვევაში და ძალიან დიდი ნდობით სარგებლობს ჩვენს მოსახლეობაში. მოსახლეობის 50%-ზე მეტი აქტიურად იყენებს ჰომეოპათიას. 2017 წლიდან ჰომეოპათია საყოველთაოდ დაზღვევაში შედის და ჩვენს ხალხს არც კი წარმოუდგენია, რომ ეს ასე არ იყოს. ფიტოთერაპია არის მცენარეულ მედიცინაზე დაყრდნობით, სადაც ძირითადად მცენარეებს ნაყენის სახით იყენებენ და არ ხდება მისი სახის შეცვლა. განსხვავება არის იმაში, რომ ჰომეოპათიური მედიკამენტები არის პოტენცირებული. ჰომეოპათიის სულისჩამდგმელი არის გერმანელი ექიმი, პროფესორი სემუელ ჰანემანი. მან აღმოაჩინა, რომ ამა თუ იმ ნატურალური სუბსტანტის გაზავებით იღებდა უფრო დიდ მოქმედებას. განზავებაში არის ძალიან დიდი სხვაობა და რა თქმა უნდა, მის გამოყენებაშიც. ეს არ არის მხოლოდ განზავება. აქ ხდება მისი პოტენცირება და ძალიან დიდი განსხვავებაა ფიტოთერაპიასა და ჰომეოპათიას შორის. დღეს ძალიან დიდი ბჭობაა იმასთან დაკავშირებით, რომ ფაქტიურად მოლეკულას ამ ხსნარებში, ამ წამალში ვერ ნახულობენ. მაშ რა ხდება? დღეს უკვე ფიზიკა იმ დონეზეა განვითარებული, რომ უკვე მეცნიერები გადადიან კვანტურ ფიზიკაში და ბევრი მუშაობს და ბევრმა უკვე გააკეთა ისეთი კვლევები, რომ აღმოჩნდა, რომ ჰომეოპათიაც არის კვანტური, ასე ვთქვათ, ტალღური მედიცინის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი ტალღური მედიცინის. ანუ ის მოლეკულა, ის შემადგენელი, რომელიც ფიტო წამალში არსებობს, ჰომეოპათიაში იმისგან განსხვავებით არ არსებობს მოლეკულა და არსებობს უკვე არამატერიალური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა იყო თავიდან და იმის არამატერიალური ინფორმაცია არის მიღებული ჰომეოპათიურ პრეპარატში, რასაც თვისობრივად განსხვავებული აბსოლუტურად თვისებები აქვს, ვიდრე იმ მატერიალურ წამალს და ამგვარად ფიზიკური მოვლენების და ფიზიკური კანონების მეშვეობით მიმდინარეობს ის სამკურნალო ეფექტი, რაც ჰომეოპათიურ პრეპარატს გააჩნია. მაგრამ მე ვიცი ძალიან კარგად, რომ ჰომეოპათიური წამლებით შეიძლება მკურნალობა არა მარტო ფიზიკურის, არამედ ფსიქოემოციური განწყობის და ფაქტიურად ჰომეოპათია ასეა აწყობილი და ჰანემანის მიერაც ასე არის შემოთავაზებული, რომ ადამიანის პორტრეტი იყოს განხილული, მისი ფსიქოემოცია და ამის შემდეგ უკვე ის ერთობლიობა სიმპტომატიური ფიზიკურ დონეზე და
ფსიქოლოგიურ მენტალური გვაძლევს საშუალებას ექიმებს რომ მივიღოთ სწორი ასე ვთქვათ გავაკეთოთ სწორი ანალიზი რომ რა პრეპარატია ამა თუ იმ ადამიანისთვის კონკრეტული სიმპტომატიკისთვის მნიშვნელოვანი მე ძალიან დიდი მოყვარული ვარ ჰომეოპათიის მრავალი წელია მე ჰომეოპათიის ასე ვთქვათ აკადემიაში ბევრი რამე მოვისმინე და შევისწავლე თქვენ ლექციებზე მქონდა საშუალება მომესმინა ამიტომ ვლაპარაკობ ასეთ ამამად და მინდა რომ მოსახლეობა მიცოდეს რასთანა გვაქვს საქმე საერთოდ და ამ თვალსაზრისით რომ ეს არის ფიზიკურ კანონებზე დამყარებული პრეპარატები ამასთან დაკავშირებით თქვენ რას მოგვახსენებდით? როგორც ვიცით, ორგანიზმი არა მხოლოდ სხეულისგან შედგება. მას აქვს სიცოცხლისა და თვითგანკურნების უნარი. ხშირად დაავადებები თავს იჩენს და ჩნდება მაშინ, როდესაც ჩვენი იმუნიტეტი არის დაქვეითებული. ერთადერთი, რომელსაც შეუძლია ამ სასიცოცხლო ძალაზე და იმუნიტეტზე მოახდინოს ზემოქმედება, ეს არის ჰომეოპათია. და ეს განზავებული პრეპარატი იმდენად მაღალპოტენციურია, რომ მასში შეუძლებელია მოლეკულის პოვნა და როგორც თქვენ თქვით, ეს არ არის მხოლოდ ის, რომ ვეძებოთ მოლეკულა. მას აქვს დამახსოვრებული ინფორმაცია და ღებულობს ხარისხობრივად სხვა თვისებას და ეს გვეხმარება იმუნიტეტის გაღვიძებასა და თვითგანკურნებაში. გასაგები ანუ როცა იქნება ისეთი დისბალანსი, როცა რაღაცა დაავადება ვითარდება, ჩვენ ეს პრეპარატები გვეხმარება იმისათვის, რომ ჩვენი დამცავი მექანიზმები, იმუნიტეტიც, დამცავი მექანიზმები და სასიცოცხლო ძალები მოვიყვანოთ ისეთ მდგომარეობაში, რომ წავა თვითგანკურნება. ესე მესმის მე ხო სწორია? დიახ, თქვენ ზუსტად გაიგეთ. ჰომეოპათიური პრეპარატები გვეხმარება იმაში, რომ ორგანიზმი გავაძლიეროთ ისე, რომ მან შეძლოს თვითგანკურნება. მე შემიძლია ერთი ძალიან მარტივი და გასაგები მაგალითი მოვიყვანო. მაგალითად, აფთიაქში პროფესორი, რომელიც მუშაობს და აქვს შეხება ძალიან ბევრ დავირუსებულ ადამიანთან, თქვენ თუ კარგი იმუნიტეტი გაქვთ, რამდენ ვირუსიან ადამიანთანაც არ უნდა გქონდეთ კონტაქტი, არ შეგხვდებათ ვირუსი, როდესაც გვაქვს კარგი იმუნიტეტი. ეს არის კარგი მაგალითი, რომ როდესაც გვაქვს კარგი იმუნიტეტი, არ აქვს მნიშვნელობა გვაქვს თუ არა კონტაქტი ვირუსიან ადამიანებთან. განვიხილოთ ადამიანი, რომელსაც არ აქვს კარგი ძილი, მოწესრიგებული ცხოვრების რიტმი. ასეთი ადამიანი პირველივე დავირუსებულთან ძალიან მოწყვლადია და შეიძლება ადვილად დაინფიცირდეს. მიუხედავად იმისა, რომ მიკროსკოპებში და ლაბორატორიაში მისი დანახვა შეუძლებელია, ჩვენი იმუნიტეტი არის მთავარი საყრდენი და ორგანიზმის მთავარი მამოძრავებელი, რითაც უნდა ვიხმძღვანელოთ. მარტინ, ჩვენ ვიცით მედიკოსებმა ძალიან კარგად, რომ ძალიან ბევრი დაავადება არის ფსიქოსომატური გენეზის. დღეს ძალიან დიდი წნეხის ქვეშ არის საზოგადოება და ვიცით რომ სტრესები, შიშები განაპირობებენ ზუსტად იმუნური სისტემის შესუსტებას, ანუ იმ დამცავი მექანიზმების შესუსტებას და ასე ვთქვათ სასიცოცხლო ძალის შესუსტებას, რაც ფაქტიურად ხდება მიზეზი მერე დაავადებების განვითარების. ანუ გამოდის რომ მაინც ფსიქოლოგიური ჩვენი არასწორი განწყობები გვიქმნის იმუნური სისტემის დასუსტებას. ეს ერთ-ერთი ფაქტორია, რომ იმუნიტეტი ჩვენი არ არის იმ მზაობაში და იმ დონეზე, რა დონეზეც ის ჩვენ უნდა გვიცავდეს. ამიტომ რამდენად ეფექტურად მუშაობს ჰომეოპათია ფსიქოემოციურ ჩვენს განწყობებზე, რომ ის გახდეს სტაბილურად მდგრადი და არ იყოს, ასე ვთქვათ, დისბალანსში, დისჰარმონიაში და მოყავს ჰომეოპათიას ადამიანი ჰარმონიულ მდგომარეობაში. რა თქმა უნდა, ფსიქოსომატური მდგომარეობა აისახება ადამიანის ჯანმრთელობაზე. ყავდა პაციენტები, რომლებსაც ფსიქოსომატური პრობლემების დროს განუვითარდა ტრევმატიული დაავადება. რა თქმა უნდა, ამას ძალიან დიდი გავლენა აქვს. სტრესი და ნერვიულობა ძალიან დიდ გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე და შეუძლია მთელი რიგი დაავადებების გამოწვევა. დაწყებული რევმატიზმიდან დამთავრებული შაკიკით, ალერგიებით და სხვა ქრონიკული დაავადებებით.
მაგრამ ეს ყველაფერი არ შეიძლება დავაბრალოთ ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, მაგრამ ჩვენთვის ჰომეოპათებისთვის მნიშვნელოვანია დავადგინოთ რა მდგომარეობაში იყო ადამიანი, მათ შორის ფსიქოლოგიურად, როდესაც დაემართა ესა თუ ის დაავადება. ადამიანები რეაგირებენ სხვადასხვანაირად. ზოგიერთი მაგალითად ძალიან სწრაფად ცივდება კონდიციონერზე და ჩვენი მთავარი პრიორიტეტია გავაძლიეროთ მისი იმუნიტეტი. ქალბატონი, რომელიც ძალიან სწრაფად ცივდება კონდიციონერზე, ეს აღარ დაემართოს. ეს მისი ინდივიდუალური პრობლემაა და თუ სწორადაა შერჩეული მედიკამენტი 80-90%-ით მისი მდგომარეობა შეიძლება და აღარ დაემართება იგივენაირად. ეხლა სიტყვა მოიტანა და მეც ეგეთი პაციენტი ხარ, კონდიციონერი ძალიან მოქმედებს ჭერს. ჰომეოპათიით ჩვენ შეგვიძლია ადამიანს ინდივიდუალურ პრობლემაზე ვუმკურნალოთ და მისი იმუნიტეტი გავაძლიეროთ. რაც მთავარია, რომ ჰომეოპათიურად ვიცი, რომ ბევრი პრეპარატია, თუნდაც აი ამ სიმპტომზე, რომ კონდიციონერის ქვეშ თქვათ ადამიანს ემართება გაციება, ხო? შეიძლება რამოდენიმე პრეპარატი, მაგალითად ვაპარაკობ, შეიძლება იყოს რამოდენიმე პრეპარატი, მაგრამ ეს ინდივიდუალურად მიეცემა, თქვათ 10 პაციენტს ერთი და იგივე პრობლემა აქვს, მაგრამ გამომდინარე იმ ანალიზით, რასაც ჰომეოპათი აკეთებს, შეიძლება ამათ სხვადასხვა პრეპარატი დასჭირდეთ. ხომ ასეა? ზუსტად ასეა. თქვენ სწორად აღნიშნეთ. ჰომეოპათიაში ვმუშაობთ მწვავე და გადაუდებელი შემთხვევებისას, მაგალითად მაღალი წნევის დროს, ან პატარა ბავშვებში კოლიკების დროს. მაგრამ ჰომეოპათიის მთავარი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ ვუმკურნალოთ ქრონიკულ დაავადებებს, სადაც გვაქვს დიდი წარმატება. ეს გამოიხატება იმაში, რომ ადამიანი განუკურნოთ მისი ქრონიკული დაავადებისგან 80-90%-ით, რაც ჩვენთვის დიდი წარმატებაა. კონსისტენტურად რომ ვუმკურნალოთ ქრონიკულ დაავადებებს, ჰომეოპათს კარგად უნდა ესმოდეს მისი საქმე და გვჭირდება სრული ინფორმაცია. ჰომეოპათისთვის მთავარი არის ადამიანი და არა დიაგნოზი. ანუ ეს იგი ჩვენ ადამიანს განვიხილავთ როგორც ერთიან დიდ სისტემას და შესაბამისად სიმპტომო კომპლექსი, რომელიც ადამიანში არსებობს, ჰომეოპათისთვის ეს კუთხეა საინტერესო. და კიდევ დავამატებ იმას, რომ ეხლა მაყურებლისთვის რო იყოს უფრო გასაგები, რა არის სიმპტომო კომპლექსი და პლუს კიდევ ის, რომ ჰომეოპათების ტერმინებიდან გამომდინარე, ანუ ქრონიკული დაავადებები შეიძლება განვიხილოთ როგორც შთამომავლობით გენეტიკურად ჩადებული უკვე პროგრამაში რაღაც დაავადებების განვითარება და ჰომეოპათიას ძალუც იმ არასწორი პროგრამების, რომელიც ჩვენ გენეტიკურად მოყვება, ასე ვთქვათ, გამოასწორონ და ქრონიკული დაავადებების განკურნება მოხდეს იმ მექანიზმებით, რომელიც ასე სიღრმეშია ჩადებული. მე არ ვიცი სწორად მესმის თუ არა. მე მგონი რომ ასეა და თუ შეუძლია მარტინმა შემოიტანოს თავისი, ასე ვთქვათ, შენიშვნა ან დაგვედასტუროს. ესეა თუ არა? ზუსტად ასეა. ეს ჩადებულია მასში და არა აუცილებელი ყველა დაავადება მიჩინოს თავი. ეს შეიძლება მოხდეს ან არ მოხდეს, მაგრამ ჩვენ ყველანი ვართ ამ ზურგჩანთის მატარებელი. იმის, რაც წინაპრებისგან გადმოგვეცა. არიან ადამიანები, რომლებიც იბადებიან და გენეტიკურად მოყვებათ ნეიროდერმიტი, მაგრამ არის ადამიანი, რომელსაც ეს გამოუვლინდება ადრეულ ასაკში, ან შედარებით გვიან, ან საერთოდაც არ გამოუვლინდება. ასევე არის ფსორიაზის დროსაც. ყველაზე მთავარი არა თუ რა დიაგნოზი აქვს ადამიანს დასმული. ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ ვუყურებთ ადამიანს, მის ჩივილებს და იმას, თუ რას უნდა ვუმკურნალოთ. როგორც უკვე ვთქვი, ჩვენთვის მთავარი მამოძრავებელი წერტილი არ არის ის, თუ რა დიაგნოზით მოდის ადამიანი. მაგალითი რომ მოვიყვანო, მოდი ჩვენთან ადამიანი, რომელსაც აქვს დიაგნოზი შაკიკი. ჩვენ ვიწყებთ იმის კვლევას, თუ როგორ გამოუვლინდება მას ეს დიაგნოზი. ეწყება ტკივილი თავის უკანა ნაწილიდან, წვის შეგრძნებით. არის უფრო გახსნილი თუ ჩაკეტილი ადამიანი. არ უყვარს ადამიანთან ურთიერთობა. აი ასეთი შეკითხვები გვაქვს. როგორ რეაგირებს ამინდზე? მოწესრიგებული აქვს თუ არა კუჭ-ნაწლავის სისტემა და ასე შემდეგ. და ასე ინდივიდუალურად ვიკვლევთ ადამიანს და ვურჩევთ მედიკამენტს.
უფრო გარკვევით და ადვილად აღსაქმნელად რომ ვთქვა, მაგალითად მოვიდა ორი სხვადასხვა ადამიანის შაკიკის დიაგნოზით. დაუშვებელია, რომ რადგან ერთი და იგივე დიაგნოზია, ჩვენ იგივენაირი მკურნალობა დავუნიშნოთ მათ. როდესაც ვიწყებთ პაციენტის მკურნალობას, მივდივართ იმ მიმართულებით, რომ ადამიანს აღარასდროს ან ძალიან იშვიათად დაჭირდეს ჩვენი დახმარება და ჩარევა. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რადგან დღევანდელ დღეს, როდესაც იწყება ადამიანის მკურნალობა, თითქმის სიცოცხლის ბოლომდე უწევთ სხვადასხვა მედიკამენტების მიღება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჰომეოპათიური მედიკამენტებით ისე დავეხმაროთ ადამიანს, რომ მას აღარასდროს ან ძალიან იშვიათად დაჭირდეს სწავლების სმა. რა თქმა უნდა, ზოგიერთ შემთხვევაში ვართ მოხარული, რომ არსებობს კლასიკური მედიცინის ესა თუ ის პრეპარატი, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ჰომეოპათიის დადებითი მხარე ასევე არის ის, რომ შეგვიძლია პაციენტს პარალელურად მივცეთ ჰომეოპათიური სწავლები და არ შეუშალოთ ხელი კლასიკურ მკურნალობას. მთავარი შეკითხვა, რომელიც დაინტერესებს მოსახლეობას, რამდენად შესაძლებელია ჰომეოპათიურ მკურნალობას გააჩნდეს რაიმე გვერდითი მოვლენები, რაც ძალიან ბევრ თქვათ ფარმაცევტიულ წამლებს ძალიან დიდ რაოდენობას გააჩნია და ძალიან კარგად იცის მოსახლეობამ. აი აქ რა ხდება ამ თვალსაზრისით? კარგად შერჩეულ ჰომეოპათიურ მედიკამენტს არასდროს აქვს გვერდითი ეფექტი და გართულება. ხშირად აქვთ ადამიანებს შიში, ხომ არ გამოიწვევს გართულებას. ჩემთვის გართულება არ არის განხილვადი თემა და ავხსნი რატომ. შეიძლება ჰომეოპათიის დროს იყოს პატარა გართულება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს არის სწამლის ეფექტი და ხშირად ეს ჩვენთვის სასურველიც კია. მაგალითად, როდესაც ადამიანს აღენიშნება სიცხე, ფაღარათი ან სხვა სიმპტომატიკა, ეს ნიშნავს, რომ განკურნება მიმდინარეობს. მაინც როგორ მოიპოვა სახელმწიფო დაფინანსება ჰომეოპათიურმა მკურნალობამ და ჰომეოპათებმა თქვენ ქვეყანაში. ანუ შვეიცარიაში ასეთ კონსერვატორულ, მეტად კონსერვატორულ ქვეყანაში, რომ შეძლეს ამის დამკვიდრება. სახელმწიფო პროგრამებით დაფინანსება თავისი საზოგადოების ეს არც თუ ისე პატარა საქმეა. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა ჩვენთვის ეს მომენტი. თუ შეგიძლიათ რომ მოგვახსენოთ ამის შესახებ. პირველი რაც მინდა გითხრათ არის ის, რომ ჩვენ შვეიცარიაში გვაქვს პირდაპირი დემოკრატია. ჩვენს ქვეყანაში ყოველთვის იყო მოთხოვნა რომ საყოველთაო ჯანდაცვაში შესულიყო ჰომეოპათია. როდესაც მინიმუმ 100,000 ხელმოწერას შეაგროვებს ეს თუ ის ორგანიზაცია ამა თუ იმ ინიციატივაზე, მთავრობა ვალდებულია დანიშნოს რეფერენდუმი და ამ გზით მიიღოს გადაწყვეტილება. თუ არ ვცდები, ეს იყო 2010 წელს, როდესაც მოსახლეობის 60%-მა გადაწყვიტა, რომ ჰომეოპათია ყოფილიყო სახელმწიფო დაზღვევაში და 2015 წლიდან ეს ასეც არის. ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი სამომავლოდ, ასე ვთქვათ, ყურადსაღები ფაქტი მოყვა ახლა მარტინმა. მე ვისურვებდი, რომ ისეთ ტრადიციულ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველოს მედეას სამშობლოში, გაეთვალისწინებინათ ეს ფაქტი და ჩვენთანაც გარკვეულ დონეზე, ასე ვთქვათ, ყოფილიყოს ამის შეფასება, ამ მედიცინის და მიმართულების მედიცინაში დაფასება, რა დაფასებაც თქვენს ქვეყანაში აქვს. თუ შეიძლება ერთი შეკითხვა კიდევ, მაინც ჰომეოპათიურ მკურნალობას მეტად უფრო რა დაავადებების დროს, რა პრობლემების დროს გამოიყენებთ და სად არის თქვენ ქვეყანაში რომელ დაავადებებზე უფრო შედეგი? თუ არის ეს სწორი შეკითხვა? დავიწყებ მწვავე და გადაუდებელი დაავადებებით. მაგალითად, ჩვილ ბავშვებში კოლიკის დროს, ფეხმძიმობის დროს, როდესაც ტოქსიკოზი აწუხებთ, თავის ტკივილი, მაღალი სიცხის დროს, ასევე ასთმის დროს. შემიძლია მწვავე იშიაზზე მოვიყვანო ათასობით მაგალითი. ასევე ნევრალგიის დროს. ასეთ მწვავე გადაუდებელ შემთხვევებში კარგად შეგვიძლია დავინახოთ ჰომეოპათიის ძალა. ქრონიკულ დაავადებებში, მაგალითად ქრონიკული სინუსიტის, რევმატიული დაავადებების, სეზონური ალერგიების, ფსორიაზის და კანის დაავადებების დროს. ყივანახველის და ყივანახველისნაირი ლარინგიტების. ასევე კარგი შედეგები აქვს ჰომეოპათიას სიმსივნის დროს, ტკივილის შესამსუბუქებლად. რისი გამოსწორებაც შეგვიძლია, მაგალითად მოტეხილობას ვერ გავამთელებთ ჰომეოპათიით, მაგრამ ყველა სხვა შემთხვევაში ჰომეოპათიით შეგვიძლია გავუწიოთ დახმარება.
denen oder Leute, die Krebs haben, dass man denen den Schmerz lindern kann. ძალიან დიდი მადლობა. გასაგები ხდება ის, რომ ჰომეოპათიას საკმაოდ დიდი შესაძლებლობები აქვს. ჩვენ ქვეყანაში დიდი ხანია ჰომეოპათიური მკურნალობა არსებობს, ამას უკვე ძალიან დიდი ტრადიცია აქვს და ყავს ჩვენ ძალიან ძლიერი ჰომეოპათები. დიდი მადლობა, რომ თქვენ შეგიძლიათ თანამშრომლობა ჩვენ ჰომეოპათებთან და გარკვეული გამოცდილების გაცვლა და გარკვეული თქვათ შემოთავაზება იმ ახალი ხედვის, რომელიც თქვენთან ადგილზე თქვენი პრაქტიკის შედეგად არის მიღწეული. იმეც ვიქონიებ, რომ ჩვენ კიდევ და კიდევ შევძლებთ შეხვედრებს. ჩვენ მაყურებლებს პირდებით დაინტერესების შემთხვევაში გვექნება შესაძლებლობა გავაკეთოთ ონლაინ კონსულტაციებიც ბატონ მარტინთან და გარკვეული ერთობლივი, ასე ვთქვათ, კონსილიუმის სახით ჩატარდეს კონსულტაციები. და ვიმედოვნებ, რომ ერთობლივად გაცილებით უფრო მეტის შესაძლებლობები იქნება და მეც დავეხმარებით ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ მოსახლეობას, მადლიერება თქვენს გადადგმულ ნაბიჯებს, თქვენს იმ სურვილებს, რომ გნებავთ თქვენი კეთილი სურვილია დაეხმაროთ კოლეგებს და დაეხმაროთ ჩვენ მოსახლეობას და მადლობა კერძოდ ჰარმონიის სახელით, რომ თქვენ შეძელით დღეს ჩვენთან ამ გადაცემის ჩაწერა და ბევრისთვის ინფორმაციის მიწოდება. ჰომეოპათიასთან დაკავშირებით უღმესი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. Ich danke, dass ich hier ასევე დიდ მადლობას გადაგიხდით.